ჩვენ პროექტი გადავეცეთ მუნიციპალური განვითარების ფონდს გასაგრძელებლად. იყო მათი წარმომადგენლები ჩამოსული გასულ კვირას და უახლოეს მომავალში გამოცხადდება პროექტირება მშენებლობით ასეთი სახით ტენდერი, რომ გამძლდეს სტადიონის მშენებლობა. ასე რომ ის ხმები, რომელსაც ქალაქში ამ სტადიონის შეჩერებულია და არ გაგრძელდება, არის ყოველგვარ საფუძველს მოხდენილი. ეს შეგვიძლია დაწვრილებით გითხრათ და ამაზე პასუხისგებლობაც ავიღოთ.